Kurieri pirdapir etershi brundeba sakartvelos morakbe 17 katsanagrebi Evropis 2011 წლის ჩემპიონატისთვის ემზადება კონტინენტის პირველობაზე ქართველი მორაგბეები ურთიერთობას ევროპის სამყარო ნაკრებებთან გაარკვა იმანამდე კახალანიას გუნდის საწვრთნელ შეკრებაზეა. Evropis Saragbo Asociatsiam Pira Aerma 7 Katsaragbshi 2011 წლის ევროპის ჩემპიონატისთვის ახალი ფორმატი შეიმუშავა, რომლის თანახმად კონტინენტის პირველობაზე ელიტარული სარაგბო ქვეყნების ნაკრებები ციასპარეზებენ და ერთიან ჩემპიონს გამოავლენენ. Ახალი სტრუქტურის თანახმად ევროპის მომავალი ჩემპიონატი სამ დონეზე წარიმართება: გრან-პრი, მეორე დივიზიონი და მესამე დივიზიონი. გრან-პრის სერიაში ევროპის 12 უძლიერესი გუნდი ასპარეზებს, ისინი ერთმანეთს 4 ეტაპად შეეჯიბრებიან. მთელი ევროპის გუნდები იკრიბებოდნენ, თამაშობდნენ ერთმანეთში. ახლა შეიკრიბა 12 საუკეთესო გუნდი. შაშანდელი შედეგების მიხედვით ის 12 საუკეთესო გუნდი ითამაშებს ერთმანეთში. იქნება სამი ტურნირი და წლის ბოლოს საუკეთესო გუნდები გავლენ მსოფლიო სერიას. საქართველოს მორაგბეთა 7 კაცა ნაკრების საწვრთნელ ბაზა შევარდენზე ვარჯიშობს. კახალანიას გუნდი კონტინენტის პირველობისთვის სრული დატვირთვით გასული წლის ნოემბრიდან ემზადება. ამ ეტაპზე მორაგბეთა შერჩევა მიმდინარეობს. ნაკრების მწვრთნელთა შტაბი 30-ზე მეტ მორაგბეს გამოცდის, რის შედეგად ნაკრების საბოლოო ვარიანტი ჩამოყალიბდება. ჯგუფის შეადგენს 25-დან 30 კაცამდე, მაგრამ ეს ზოგი 20-მდე ნაკრებშია, ზოგი ვთქვათ ეროვნულ ნაკრებშია და ამიტომ იქიდან გამომდინარე, ვინ იქნება იმ დროისთვის თავისუფალი, იმ მოთამაშეებს გამოვიყევთ, მაგრამ აქ ფაქტობრივად ძალიან დიდ ჯგუფს ვცდით, იმიტომ რომ სხვადასხვა დღეს სხვადასხვა ბიჭები ვარჯიშობენ. ევროპის ჩემპიონატის დაწყებამდე საქართველოს ნაკრები მაისში ამსტერდამში გაემგზავრება და ჰაინეკენის თაზე მიიღებს მონაწილეობას. გარდა ამისა, დაგეგმილი იყო ტუნისის მორაგბეთა საერთაშორისო ტურნირი. თუმცა აფრიკულ ქვეყანაში განვითარებული მოვლენების გამო საქართველოს ნაკრების ხელმძღვანელებს ალტერნატიული შეჯიბრის მოძიება უწევთ. ვარჯიშები მიდი სისტემატურად და შევთამაშდით შედარებით და უკეთესად ვართ, ვიდრე ვიყავით აქამდე და რა ტურნირებს გვნათამაშები. Гран-прис გათამაშებაში 6 ერის ყველა წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. ევრო 2011-ის პირველი ეტაპი 18-დან 19 ივნისის ჩათვლით ბარსელონაში გაიმართება. მეორე ეტაპს 25-26 ივნისს სავარაუდოდ მოსკოვი უმასპინძლებს. თუ სად გაიმართება მესამე და მეოთხე ეტაპი ჯერჯერობით უცნობია. ფირაერის გადაწყვეტილებით მასპინძელი ქვეყნების ვინაობა სავარაუდოდ რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.